ძალიან ხშირად აი ისაგე და ხება მაგას რა თქმა უნდა ჩემოსნო. ხალხი შეერია, გაჭირებულია და სადგურის დოლარის კურსი. რითი რა უნდა გააკეთოს ხალხმა? რითი შეინახოს თავი? უმუშევრებმა რა გააკეთონ? სამუშაოები არ არის არაფერი, ყველაფერმა ფასი მოიმატა, არაფერი არ ამატულებს. პენსიებს მაინც მოუმატონ და დახმარებებს ხალხისთვის, რომ ცოტა ხალხმა რაღაცა შეიტყოს. პროცედურები ვართ არა? ხა? სამი ობოლი მყავს, მცირეწლოვანი შვილი და დღიდან დღემდე რითი გავიყანო იმას აქვს. საწყალმაკაცმა რაკმას დოლარი იმისთვის იწევს, ვისაც უხარია. მაგრამ საწყალმა ადამიანმა რაკმას ბანკებში როვალები აქვს, რითი დაფარო? კურსი რო იწევს და გადასახადიც მეტი ექნებათ, რაკმას საწყალმა ხო? საყვები გინდა, ასისმები გინდა, სამსახური საწვავი, აუ, აბსოლუტურად ქვეყანაში ყველაფერი შემოდის იყიდება დოლარზე და რაც დაბალი არის, არის კურსი მეტია გაჭირება და ნაკლებად ცხოვრობს ხალხი. ელაზია ისა, რომ მე პენსიონერი გახლავართ და ძალიან სამწუხაროა ჩემ ოჯახში, რომ ასეთი გაჭირება ხდება. და არა მარტო ჩემ ოჯახში, მე ღმერთის წყალობით სახლი მაკარი მაქვს, მაგრამ ხალხია, რომელიც ხუთებში ზინავთ. და არაფერი გააჩნიათ და რაკნა წამისხულიც არა აქვთ. ახალგაზრდობისათვისაც საშინელება, ვინც საზღვარ გარეთ არ წავა, ის სამსახურს ვერ იშოვდა. თავი ალბათ უნდა რაღაცა ქნა ჩვენმა მთავრობამ. როცა იზრდება ვართან მიმართებაში დოლარი, დოლარი უფასორდება, ამოდროულად პროდუქტი იგიოფასი რჩება, ყველაფერი იგიოფასი რჩება, ხელფასებიც იგივეა და აქედან გამომდინარე ყოველ რენჩი ცუდად აისახება ადამიანების ჭირდება. დოლარი გაუფასორდა რო იყვიან და ანუ ისე თუ ესეა ვითვით ბატონო იყვიან და ახლა არც მე მომწონს ეს ამბავი, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. გაძვირდა ყველაფერი, თანხამ დაიწია, ვერ ყიდულო. გინდა ყიდვა, წდება გული და ასე შემდეგ. ყველაფერი მძურდება ნელა, ასეც მეუბნებს. მე რავი, როიტვია, რომ რაღაცა გადაობებიც გაჩნდა ეხლა რა, რომ რა იყო ლარის კურსზე თქვენზეც მოქმედებს, ან შეიძლება ზუსტად არ მოქმედებს, ან პირდაპირად არ მოქმედებს ლარის კურსი ნებისმიერ რამეზე, მაგრამ ანუ როცა რაღაცა მძურდება, ყველაფერი მძურდება ნელა რა და შენ ხარ ჯისი გამყიდველიც არ უნდა იყო, ვალდებული ხარ რომ ნელა შენს გაამძვირო რა. იმიტომ რომ რაღაც შენ სხვა გინდა ეკონომიკა. ის საყოფაცხოვრებელი პროდუქტები ძირდება შესაბამისად, რაც მოდიოდა და დაუშვეთ ერთის წინ, იგივე თანხაში მოდის გაცილებით ნაკლები. ფასები ყველაფერზე გაიზარდა პროდუქტზე და ხალხს არ აქვს საშუალება, რომ ან ყველაფერზე ხელი არ მოუწოდება და მათთვის ძალიან რთული ასეთი ყოფა. ახევალ ქალაქი შეერდათს. ყველაზე აისახე ეს, ყველაზე. სონიაში გება პურსიღებენ და ბავშვებს იმას აჭრებენ. როდის ეთხელა ყოფილა? ეგ ამბავი. აი გარი ბოლო. სიხარების დონე ხომ და მაღალი არის ჩვენ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ეს ლარის კურსის ვარდენაც ხელს უწყობს ამას და უნდა ისრულოს ამაზეც რა თქმა უნდა ადგილობრივი ხელს უწყობა. სადაც შეიძლება რამოდენიმე წლის ყოფილიყო შედარებით ხელმისაწვდომი, დღეს უკვე ის აღარ არის. გაძვირდა წამლები, გაძვირდა ბევრი რამე, ეს ელემენტარული კვების პროდუქტებიც კი უკვე გაძვირებულია. ადამიანის ცხოვრება ძალიან ძალიან გაჭირდა ცხოვრება. ამიტომ არის რომ ტოვებენ საქართველოს, ტოვებენ სამშობლოს და მიდიან სხვაგან, რომ რაღაც საარსებო საშუალება ნახონ, რომ ოჯახები აღჭირონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საცევალება ეს ხალხის ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა და ხალხზე ზრუნვა ალბათ იმით, რომ შეუსრულდეს ხალხსაც ცხოვრება, ხალისიანი გახდეს ყველაფერი, ძალიან ძნელია. განსაკუთრებით კი ახალგაზრდებისათვის, რომლებსაც უკვე არა აქვს შემოსავალი, ზოგი უკვე იძულებულია მოიპაროს, უფურდოს, რა იყაჩაღოს რაღაცა ხელოვნურადაც კი შეუქმნათ აი ამ მამლეჩველას ხელი და რა თქმა უნდა ძალიან ძნელია.